Olsa orası çıkmaz. მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ეთერში ეს პროტესტის 171 საღამოა, როცა მოქალაქეები იკრიბებენ ისევ საპროტესტო აქციაზე. ტრადიციული შეკრების ადგილას საკონსტიტუციო სასამართლოსთან აჭარის მთავრობის ადმინისტრაციული შენობის წინ, სადაც ნებისმიერ ამინდში მოქალაქეები აქ მოდიან და გამოხატავენ საკუთარ სურვილს, საკუთარ მოთხოვნას უბრალოდ რომ არ უნდა იყოს ქვეყანაში პოლიტიკური პარტნიორები, მათ შორის მზია ამაღლობელი, რომელიც პროცესიც დღეს გაიმართა ბათუმის საქალაქო სასამართლოში. ის პირველი ქალი პოლიტიკური პარტნიორია საქართველოს საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. არ უნდა იყოს პარტნიორი არც თემურ ქათამაძე, ქართველი მუჰაჯირების შთამომავალი, რომელსაც ქვეყანა აძლევს ახლა უცნების რეჟიმი, მას უარი უთხრეს ტოლვილის სტატუსზეც კი. და ასევე ნებისმიერი ადამიანი, რომელიც უკვე ათეულობით არის ქვეყანაში 60-მდეა, როგორც მე ვიცი, და რომელთა საქმეში იკვეთება პოლიტიკური ნიშნები და ის, რომ სამართლებრივი საფუძვლით არ ედებიან ამ ადამიანებს. სამართლებრივი საფუძვლით არ არის წარდგენილი მათ მიმართ ბრალი. ასე რომ მაგ შეკრებილი მოქალაქეების მთავარი მოთხოვნაა ის, რომ არ უნდა იყვნენ ამ ქვეყანაში სინდისის პარტნიორები, არ უნდა იყოს ჩაკეტილი გზა ევროპისკენ, რაც ნიშნავს პირდაპირ საფრთხის შექმნას ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, რადგანაც ძალიან მარტივი წარმოსადგენია, რაც ნიშნავს ამ ქვეყნის მარტო დატოვება პარტნიორების და მეგობრების გარეშე აგრესორი რუსეთის პირისპირ. ასევე ამ აქციების უცვლელი მოთხოვნა უკვე ის, რომ არლეგიტიმური მთავრობა უნდა წავიდეს, გადადგეს და ჩადდეს ქვეყანაში ხელახლა რიგ გარეშე საგადებელი არჩევნები დემოკრატიულ და სამართლიან გარემოში. დღეს ამ აქციაზე ვხედავთ პოლიტიკურ ლიდერებს, ამიტომ პირველ რიგში მათ გავესაუბრო თავისუფლების მოედნის ხელმძღვანელი ლიდერი ლევან ცუცქირიძე. საგამოჩნდების და ბატონ ლევან, მინდა რომ გაგესაუბროთ დღეს გნახეთ სასამართლოში, ეხლა აქ ხართ აქციაზე. პირველ რიგში მინდა გითხოთ სასამართლოს შესახებ, რა მოისმინეთ სასამართლოში, რა შეცვალა თქვენთვის ექსპერტის ჩვენებამ. დღეს ექსპერტმა თქვა ძალიან ღიად სასამართლოს ხდომაზე, რომ არანაირი დაზიანება არ აღენიშნებოდა ირაკლი გებუაძეს, როგორც ცნობილია, სილის გაწვნის გამო ედავებიან პოლიციაზე თავდასხმას მზია ამაღლობას. ხო, პირიქით, ექსპერტმა დაადასტურა, რომ მზია ამაღლობას, ან თავად ბრალდებულს, ვისაც ედავებიან თავდასხმას, თავად მას ჰქონდა სხეულზე დაზიანება. ხო, აი რა იცვლება თქვენთვის ამ ჩვენებები? ჩემი აზრით, რაც ისედაც აშკარა იყო ალბათ ყველასთვის, მაგრამ აი ბრალდების მოწმეც კი რომ ისეთ რამეს ამბობს, რაც ყველა ჩვენი დანარჩენისთვის აშკარაა, ხო, ეს არის მათი დიდი მარცხი რა ჩემი აზრით. და დღეს ეს ჩემთვის ძალიან საგულისხმო იყო, მაგრამ აი ძალიან სამწუხარო ტრაგიკული და რაღაც ამბავში გასაკვირიც არის, როგორი მონდომებით ცდილობს ქართული ოცნება, რომ მზია ამაღლობელი დააპატიმროს. აი ეს მონდომება ამ პროკურორების გაუძიებელად ძალიანად ამ სისტემის, რომელიც მიმართულია მზიას დისკრედიტაციისკენ, ყველაფერი ასე აკეთებს, ხო? არ ვიცი, როდესაც ეს ყველაფერი დასრულდება, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ესეთი რამე ამ ქვეყანაში არასდროს აღარ გამოვიდეს რა. და აი ამ ადამიანებს პიროვნულადაც ჩემთვის ძალიან სამწუხარო საყურებელია, როდესაც აი ახალგაზრდა ადამიანები თანამონაწილეობენ რაღაცნაირად აი ამ ფალსიფიცირებულ სასამართლოში. სასამართლოში თვითონ რაღაც მომენტში შეიძლება გაგიჩნდეს განწყობა, რომ აი თვითონ ობიექტურად მიდის იქ რაღაცა, ხო? არა, ამიტომ ეს ძოლის ნაწილია, რა თქმა უნდა, ყველაფერი სასამართლოც, აქ პროტესტიც ყველგან და სიმხნევე არ უნდა დავკარგოთ. როგორ ხედავთ ახლა თქვენ ამ ბრძოლას? ძალიან ხშირად ისმის საყოდური, მათ შორის აქ ამ წინამდებობაში ამ საპროტესტო აქციებზე ოპოზიციის მისამართით, რომ ოპოზიცია არ არის ჩართული საკმარისად ამ პროცესში, რომ ვერ ქმნის რეალურად ოპოზიცია დღის წესრიგს, რომ ვერ გვაჩვენებს რაღაც კონკრეტულ გეგმას ან ხედვას, ვერ იღებს ლიდერის პასუხისმგებლობას. რა სიზიარებთ თქვენ ამ საყოდურიდან და ამ ეტაპზე როგორ ხედავთ ამ პროცესის განვითარებას, რომ რეალურად მოუხდეს უკან დახევა მართლაც ივანიშვილს? მეც ვეთანხმები იმას, რომ ოპოზიცია უფრო აქტიურად უნდა იყოს ჩართული პროტესტში და მათ შორის ოპოზიციის ლიდერებიც მათი ფიზიკური ყოფნით იქნება ეს ბაქოში, თბილისში თუ სადღაც სხვაგან
და რეგულარულად ყოფნით უნდა გამოირჩეოდნენ როგორც მინიმუმ ჩემი აზრით. რაც შეეხება პოლიტიკურ პროცესს, კი, ოპოზიციას მეტი მოეთხოვება, მეც ვიზიარებ ამ კრიტიკას, მაგრამ ამასთან დაკავშირებით რა შემიძლია ვთქვა? შემიძლია ის ვთქვა, რომ ჩვენ თავისუფლების მოედანი ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე, რაც შეგვიძლია ვაკეთოთ. ჯერ კიდევ თებერვალი იყო, როდესაც ჩვენ გამოვაქვეყნეთ ჩვენი ხედვა იმისთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გაგრძელდეს ეს წინააღმდეგობა, ხო? სხვადასხვა კომპონენტების, სხვადასხვა ეტაპები. როგორ უნდა გაგრძელდეს რაღაც ძირითადი გზავნილება რო გითხრათ, თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესის განვითარებას? ორ რამეს ვიტყოდი, რაც ჩემი აზრით აუცილებელია, რომ დაემატოს ჩვენ წინააღმდეგობას. ერთი ჩემი აზრით ეს არის ბოიკოტირება, რომელსაც ჩვენ ასე აქტიურად არ მიმართავთ ჯერჯერობით და მე ვფიქრობ ამაზე საფიქრალი და სამუშაო გვაქვს. და მართავთ კიდევ კონსულტაციებს ამასთან დაკავშირებით და იმედი მაქვს რომ მალე ამას ვინ უნდა გააკეთოს ამის ორგანიზება საინტერესო ხო როგორ შემოხერხდეს ინიციატივებს შევთავაზებთ როგორც პოლიტიკურ პარტიებს ასევე წინააღმდეგობაში ჩართულ ყველა მოქალაქეს და ყველა ჯგუფს და იმედია რომ ვერ ხერხდება ხო ამ დრომდე თქვენს გააჟღერეთ თებერვალში როგორც კი მას მერე ქონდა კიდევ რამდენიმე ასეთი ნაბიჯი და მცდელობა კიდე გავაგრძელებთ და რაღაცა ესეთი თვისებრივად ახალი ინიციატივების წამოწყება რთულია ხოლმე ყოველთვის, მაგრამ მე მგონია რომ ამასაც შევძლებთ, ხო? ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც ჩემი აზრით აუცილებელია, არის ის, რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ ეხლა უნდა რასაც ვაკეთებთ, ხო, პროტესტი და წინააღმდეგობა, ასევე საზოგადოებას უნდა ვეუბნებოდეთ და ვაჩვენებდეთ იმას, თუ რა უნდა მოხდეს ძალიან სწრაფად ხელისუფლების ცვლილების შემდეგ. იმიტომ რომ ადამიანებმა უნდა დაიჯერონ, რომ აქ ბრძოლა იმისთვის კი არ მიდის, რომ ვიღაცა შეცვალოს თანამდებობაზე, არამედ იმისთვის, რომ ვიღაცამ შეცვალოს რაღაც. ეს რაღაც არის როგორ კეთდება პოლიტიკა და როგორ იმართება სახელმწიფო და ეხლა ჩვენ თუ შევხედავთ წარმატებულ დემოკრატიულ ცვლილებებს აღმოსავლეთ ევროპაში მაგალითად, ხო? იქ ვნახავთ, რომ იმისათვის, რომ ეს ცვლილებები იყოს წარმატებული, წინასწარ მომზადება ჭირდება, რა უნდა მოხდეს მერე. ხო, აი დაუშვათ ხვალ აღარ არის ქართული ოცნება ხელისუფლებაში, რას ვაკეთებთ? ხო, ამიტომ რაღაცა სამუშაო წინასწარ გასაწევი არის, ჩემი აზრით. რატო ვერ ეხერხებს ამის შეთავაზებას ოპოზიციაზე, თქვა აუდიტორიისთვის? ჩვენ ვახერხებთ და ჩვენი წინადადებები ძალიან მალე იქნება საჯარო და ვილაპარაკებთ, სხვებზე გამიჭირდება საუბარი, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ, რომ ჩვენ კოლეგებთანაც გქონდეს კონსულტაციები, მათაც ვესაუბროთ ამაზე და არა მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებთან, არამედ ყველა იმ ძალასთან, იმ ჯგუფთან, რომელიც არის ამ საქმეს ჩართული. ანუ ეს ორი რა, მომავლის ხედვა, მომავლის ჩვენება, მათ შორის იმ რაღაც რეფორმებზე საუბარი, რომელიც აუცილებელია რომ გაკეთდეს, ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩაერთონ ადამიანები და კიდევ უფრო მეტი მომხრე შევიძინოთ ამ ბრძოლაში, როგორც გითხარით, ასევე ბოიკოტირების საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და არც ის უნდა დავივიწყოთ, რომ ჯერ კიდევ არიან ამ ქვეყანაში ადამიანები, რომლებსაც ჯერავთ, რომ დემოკრატიული ცვლილება ამ ქვეყანაში შეიძლება გახდეს ომის წინაპირობი. და საქართველოს უცბად რუსეთი თავს დაესხა. სარავე და ამიტომ ამ ადამიანებთან დიალოგი არ უნდა შევწყვიტოთ, მათ შორის ქართული ოცნების მომხრეებთანაც უნდა ვიპოვოთ საერთო უნდა ვესაუბროთ მათ და აი ამასაც ვიტყოდი და დილითაც მე მგონი რომ აი ქართული ოცნების მომხრეებსაც მოვუწოდებ რომ ამ სასამართლოებს დაესწრო. მათ არავინ არ ერჩევს. მათ შორის ვზია ეს პროცესი. ვზია ეს პროცესი, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი შეიძლება არ ჯერათ რაღაცა ოპოზიციურად დამოუკიდებელი მედიის და ასე შემდეგ და ალბათ უყურებენ იმედს და პოზიტივის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მაინც კრიტიკულად და ეჭვით უყურებენ, ხო? ამიტომ ყველაზე კარგი რაც შეიძლება მათ გააკეთონ, იმისთვის სრულად დაინახოს სიმართლე, მობრძანდნენ ამ სასამართლოზე და დაესწრონ. ზიას პროცესს დაესწრონ, ვილიში პოლიტიკების სვაბოდო მერე საკუთარ სინდისთან თვითონ გააკეთონ გადაწყვეტილება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანი, რომელიც ამ სასამართლოებში შემოვა და თავისი თვალით დაინახავს იმას, რაც ხდება, აღარასდროს აღარ იქნება ისეთი, როგორიც იყო ამ სასამართლო პროცესამდე და მართლა, აი, რა ვიცი, თხოვნა რჩევა მოწოდებაც ოცნების მომხრეებისადმი, ჩემ იქნება, რომ მობრძანდით და დაესწარით ამ სასამართლოებს და თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ რა არის სიმართლე და რა არის პროპაგანდა. ამასობაში უცდება რამდენად ახერხებს რომ თავი დააღწიოს იზოლაციონიზმს, დღეს კიდევ ერთხელ გააქტივდა ხელის ჩამორთმევის თემა, ხო? როცა ირაკლი კობახიძეს ოცნების პრემიერს ხელი ჩამოართვა საფრანგეთის პრეზიდენტმა მაკრონმა ალბანეთში შეხვედრის დროს. და ამას დღეს აქტიურად ატრიალებენ ასე ვთქვათ პროპაგანდისტული მედია საშუალებები, რომ აი ოცნების
წარმომადგენელს პრემიერ-მინისტრს მათ თქვით ჩამოართვეს ხელი. ეს რა იცვლება ამით არსებით თქვენ? არაფერი, ეს ხომ ზუსტად იმის მაჩვენებელია, რაც სულ დღეში არის ქართული ოცნება საერთაშორისო ასპარეზზე, იმიტომ რომ ადამიანმა ჩამოიარა ვიღაცებს ხელი ჩამოართვა, ასევე შეხვდა ყობახიძე, ამასაც ხელი ჩამოდა, ეს უხარია. და აი ეს გახდა მთავარია და არა ის რომ რაღაცა პირისპირ კარგი შეხვედრა ჰქონდა და რაღაც სერიოზულ საქმეზე ილაპარაკონდა ამ შემდეგ ხო ეხა ხელის ჩამორთმევა თუ გასახარელია სალომე ზურაბიშვილის წინა ვიზიტი რო გავიხსენოთ პარიზში და მაკრონთან ის წარმატებული იყო ხო მის სახელს სკანდირებდნენ კონგრესზე და სარკოზისთან როგორი კარგი ურთიერთობა ეს აფერი ეს სამწუხარო რეალობა მათთვის რომ ვიღაცა ხელს ჩამოართმევს რა თქმა უნდა სარკოზი ხო მნიშვნელოვანია ეს ნიშნავს ხა ის უნდა ვიცოდეთ რომ საერთაშორისო ურთიერთობები ყოველთვის არსებობს ერთანაც არსებობს ურთიერთობები ეხლა ევროპულ სახელმწიფოებს რაღაცა ტიპის ურთიერთობები აქვს ირანთანაც აქვს ჩრდილო კორეასთანაც ყველასთან ხო აქ იმაზე კი არა საუბარი ურთიერთობები არის თუ არა ხელს ჩამოართვეს თუ არა ვიღაცა საუბარი არის იმაზე რა ტიპის ურთიერთობები ეს არის მეგობრებს შორის ურთიერთობები თუ უბრალოდ აი წარმომადგენლებს შორის ურთიერთობები იმიტომ რომ რაღაცა კომუნიკაცია რაღაც ურთიერთობა გაჭირდა და უბრალოდ ძილობის ამბავია რომ ადამიანები შეხვდება ხელი ჩამოართვეს თქვენ ფიქრობთ რომ აღარ აქვს შანსი ქართული ოცნებას რომ მან თავი დააღწიოს ამ პოლიტიკურ იზოლაციას ჩემი აზრით ოღონდ ამას დაჭირდება პოლიტპატიმრების გათავისუფლება ახალი არჩევნების დანიშნა და ანტიდემოკრატიული კურსის შეცვლა. ხო, ამ თომას შეინარჩუნებს ამ ტემპს რაც დღეს ახლა აქვს, ასე ვერ დააღწევს თავს. არ თუ ეტყვის პრაქტიკულად იგივე ამ პარტნიორებს ევროპაში, დასავლეთში, რომ ჩვენ აზერბაიჯანი ვართ პრაქტიკულად, ხო არ გვაქვს ამბიცია რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ესე შევხედეთ. ან პრაქტიკულად თუ ამას ეტყვის, ხო, შეფრთხილ დონეზე არა, მაგრამ აი ამ გზით თუ წავა საქართველოს და ქართული ოცნება აი რაღაც სამართლიანო ღია წერილი რაც გამოაქვეყნეს ტრამპის მიმართ იყო რომ აი დემოკრატია აღარა ვართ, მაგრამ იქნებ რაღაცა მაინც ვითხრა. ხო, სხვებს ელაპარაკები თუ ხო, სხვა საქართველოს ვერ იქნება აზერბაიჯანი. გამომდინარე იმიდან რომ აზერბაიჯანს მდიდარია ენერგომატარებლები. საქართველოს არ არის. საქართველოს ვერ იქნება ვერც კუვეიტი, ვერც საუდის არაბეთი. საქართველოს სიმდიდრე და საქართველოს ძალა ყოველთვის იყო ის რომ ჩვენ ვიყავით პროგრესული დემოკრატიული და თავისუფალი სახელმწიფო და წარმოვადგენდით აი ამ თავისუფლების იდეის ციტადელ სამხრეთ კავკასიაში და რეგიონში მათში როდესაც გარშემო იყო სულ ავტორიტარიზმი, ანარქია და ასე შემდეგ. ეს არის ის რაც სინამდვილეში ყველა ერის ტალანტს, საუკეთესო ძალას შესაძლებლობებს აძლევს ენერგიას რომ გამოავლინოს თავი და განვითარდეს და საქართველოს ვერ გახდება სხვა ქვეყანა. მაშინ რა გამოდის რის სიმედი აქვს ივანიშვილს ივანიშვილისთვის ჩემი აზრით სავსებით მისაღებია ჩაკეტილ და იზოლირებულ სამყაროში. არის მზად არის ამისთვის, ხო? ის პირადად ამისთვის მზად არის. მაგრამ მისი გარემოცვა არა. და მისი რამდენიმე გარემოცვა არა. საქმე იმაშია რომ ჩვენ არა ვართ ამისათვის მზად რა. ივანიშვილს და ყობახიძე შეიძლება ძალიანაც ეკომფორტულებოდეთ რაღაც დაკეტილ სივრცეში ცხოვრება, მაგრამ ამისთვის ჩვენ არ გვინდა ესე და მათ ჭკუაზე ვერ ვივით, ამიტომ ვართ ამ ბრძოლაში და ამიტომ ვართ იქ სადაც ვართ ბათუმშიც, თბილისშიც, სასამართლოშიც და ქუჩაშიც და არჩევნებზეც და ყველგან. სხვა რა გზა არის? ესე უნდა მოვიპოვოთ თავისუფლება, თორე ეს ხალხი ისეთ აბსურდებს აკეთებს, რომ არ ვიცი, წარმოუდგენელია. და ივანიშვილის ცხოვრების სტილზე თუ გადავეწყვეტ, მგონი კაი არაფერი დაგვიმართება. ხო. მადლობა, ეს ლევი ცუცქირიძე იყო თავისუფლების მოედნის ხელმძღვანელი ლიდერი. თქვენ მას უსმენთ ჩვენს პირდაპირ ეთერში. მე ვხედავ ასევე ბაკურ კვაშილავას პოლიტოლოგს. საღამოშობისა ბატონო ბაკურ, შეიძლება ანდრო გაგესაუბროთ ჩვენს პირდაპირ ეთერში. აქტიური პოლიტიკური პროცესია ისევ დღეს ისევ გააქტიურდა ხელის ჩამორთმევის თემა ირაკლი ყობახიძეს ჩამოართვა ხელი საფრანგეთის პრეზიდენტმა ალბანეთში შეხვედრის დროს რა იცვლება ამით თქვენი მოსაზრება გითხარით ეს ალბათ ხელობაა ის რომ დააბრუნოს საქართველოს ევროპულ გზაზე და იმის იმედი რომ შესაძლოა პირისპირ საუბრით რაიმე შეიგნოს ჩვენმა პრემიერმა მეტი ალბათ ამას არაფერს მიწერა ამისთვის რამდენად აქვს რესურსები ამ არსებულ მოცემულობაში რასაც ახლა ცდილობს ქართული ოცნება რომ მან თავი დააღწიოს რეალურად იზოლაციონიზმს ან პოლიტიკურ იზოლაციას პარტნიორებთან რა თქმა უნდა ქართული ოცნება სურს ამის გაკეთება ისე რომ
არც ერთი ნაბიჯი არ გადადგას უკან. შეუძლებელი იქნება ამის გაკეთება. ნებისმიერ ასეთ ხელის ჩამოქმედას აქვს თავისი ფასი. და ამ ხალის ჩამოქმედას მოხდება კიდევ უფრო მეტი იზოლაცია, კიდევ უფრო მეტი გარიყვა. თუმცა საქართველოს და მისი მთავრობა არ გადადგამს კონკრეტულ ნაბიჯებს სიტუაციის გამოსწორებაში. მაგრამ არაპირებენ ამის გადადგმას, ხო? როგორც არ ამბობენ ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ არაჩვენონ თავიანთ ამორჩეველს ის რა მცირეოდენს, რომელიც დარჩა და ასევე ძალოვან სამინისტროებში დასაქმებულ ადამიანებს, რომ ქართული ოცნება რეალურად არის სხვარზე, რომ დაკარგოს ხელისუფლება. თქვენ დაკვირვებით როგორია მოკლევადიანი და გრძელვადიანი გათვლა ივანიშვილის ამ პროცესში, როცა ეს არის ამ ზღვარზე ძალაუფლების დაკარგვის? ჩემი აზრით არის გათვლა ისეთი, რომ აი ბოლომდე რამდენადაც შესაძლებელია დადგეს მტკიცედ, თუნდაც გაიღოს ამისთვის ძალიან დიდ რისკზე წავიდეს და დიდი რისკი იქნება ხელისუფლების აბსოლუტური დაკარგვა კომპრომისების გარეშე და ყოველგვარი შეთანხმების გარეშე. არის მინდის ამაზე, ხო? მინდის ჯერჯერობით მაინც ასე ჩანს. ეს არის ისეთი ბლეფი, რომელზედაც აი ბევრს ჯერა, რომ ნამდვილად ქართული ოცნება ძალიან ძლიერია, თითქოს მას არ აწუხებს სანქციები და ამას ვაკეთებთ იმაზე დაყრდნობით, რომ რას ამბობს სიტყვაზე მდინარაძე და კობახიძე. ამ ადამიანებს პრინციპში არც აქვს სხვა არჩევანი გარდა იმისა, რომ თქვან ის რაც სათქმელია, ხო არ იტყვიან, რომ სანქციები რთულად მოქმედებს და ჩვენთვის ეს ძალიან მტკივნეულია. არა, სინამდვილეში გაწუხებთ. სინამდვილეში რომ ასე არ იყოს, ხო? სინამდვილეში რომ სანქციები იყოს მტკივნეულიც, მაინც იგივე რიტორიკა ექნებოდათ, როგორც აქვს ზუსტად ახლა. ერთადერთი განსხვავება, რომელიც ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, ეს არის როგორ ტოვებენ ჩუმად, ოღონდ მაღალი თანამდებობის პირები ოცნების რიგებს და მეტიც ქართული ოცნება როგორ ჩამოიშორებს ხოლმე ერთდროს თავის ლიდერებს, აი იგივე ბათუმის შემთხვევაში. კი, აი ამ შენობაში იჯდა აქვე კონკრეტიზოზე, რომელიც აღარ არის უკვე აქ და მასთან დაახლოებული მეერები მას ატოვეს ასევე თანამდებობები ბათუმში, ქობულეთში, ზედიზედ კახეთში ხდება იგივე ირაკლი ღარიბაშვილის კადრებთან მიმართებაში და ჩვენ უფრო გვაინტერესებს ის თუ როგორ იქცევა ოცნება სინამდვილეში და არა ის თუ იმედის ან პოსტივის ეთერში რა განცხადებს. ხო, არა, სინამდვილეში ხო, მესმის თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ მეორე მხრივ ხო ახერხებს ამ დრომდე ივანიშვილი შეინარჩუნოს თავიდან ბოლომდე მთელი სახელმწიფო ვერტიკალი, როგორც თვითმმართველობა, ასევე იგივე ის ადამიანები, იგივე საჯარო მოხელეები, ათეულობით საჯარო მოხელეები, რომელიც გაემიჯნა იმ პროცესს, რომ აი ახლა ქვეყანამ თქვა, რომ ჩვენ ვკეტავთ ევროინტეგრაციის გზას და აღარ გვჭირდება ევროინტეგრაცია, ამას საჯაროდ გაემიჯნა ადამიანები, ხო, თქვა საგარეო საქმეთა სამინისტროში, ან სხვადასხვა უწყებაში, იგივე საკონსულტациო სასამართლოში, აი ამ შენობაში, ხო? მაგრამ ისინი მაინც განაგრძობენ ამ შენობებში მუშაობას და ისევ ხო ამ რა ქვია სახელმწიფო აპარატის შემადგენლობაში არიან. მე ვიტყოდი რომ ეს გროვდება ნელა კრიტიკული მასა და რაღაც დროის შემდეგ მე ვიტყოდი რომ სულ რაღაც რამდენიმე თვეში შეიძლება რამდენიმე კვირაშიც, მაგრამ ალბათ უფრო მაინც რამდენიმე თვეში შეუძლებელი იქნება ამ მასის შეკავება და ერთ მშვენიერ დღეს ქართული ოცნება თლიანად ჩამოიქცევა. იმიტომ რომ სწორედ ეს არის საიდანაც მიდის ქართული ოცნება. ან ქართული ოცნება ჩამოიქცევა, ან საქართველო. იმიტომ რომ მე მჯერა ჩემი ქვეყნის, მე მჯერა ჩემი ხალხის და მიმაჩნია რომ ქართულ ოცნებაში არ არის ის კომპეტენცია, რომელიც შეაძლებინებდა მას, რომ დაიმონოს ეს ერი, რომელიც 30 წელია ნებისმიერ გამოვლინებას დიქტატურის და აქამდე მოვიდა ისე, რომ შეინარჩუნა თავისუფალი სიტყვა და თავისუფალი არჩევა. ხო რა, 170 დღეა დღეს სახელმო. ხო, ამ დრომდე არც ერთი ნაბიჯი უკან არ გადაუდგა მის ივანიშვილს, ის ახერხებს რომ განამტკიცოს თავისი ავტორიტარიზმი. ბიძინა ივანიშვილი თუ ქართველი ხალხი. თქვენ რაც ხედავთ ამ პროცესში თქვენ რა გონიათ თავარი პირობა, თავარი ფაქტორი აჯობებს ყოველთვის ნებისმიერ ერთ ადამიანს, მით უმეტეს ისეც როგორც ბიძინა ივანიშვილი. ხო, მაგრამ აი მოცემულობაში როგორ ხედავთ? ამ მოცემულობაში ასე ხედავ ზუსტად. მაგრამ თუ ადამიანები იტყვიან და დღეს ძალიან ძლიერია ესეთი განწყობა, ნიჰილისტური განწყობა პრაქტიკულად, რომ მე ვერ ხედავ ცვლილების შესაძლებლობას. მე შევიდა მოვახდინო ცვლილება. პოლიტიკური ოპოზიცია ვერაფერს მთავაზობს, ვერ იღებს ლიდერის პოზიციას, ვერ მთავაზობს სტრატეგიას, ვერ მთავაზობს გეგმას, რა შეიძლება გააკეთოს. მე ეს არ შემილია კოორდინაცია, იმიტომ რომ მე ამის გამოცდილება არ მაქვს, ანუ აი ეს ჩვენ გვესმის საზოგადოებისგან. ასე ისინი ფიქრობენ, რომ აი ვინც გამოდის ის დააჯარიმეს, 5000 არის ძალიან რთული გადასახდელია, ვიღაცები დააკავეს, 60 პირი ციხეში.
დადგებად რომ როდესაც არავინ არ გადაიხდის ამ ჯარიმას და შესაბამისად რეჟიმიც მიხვდება რომ ისევე როგორც გაუმართლებელი და მისთვის წამგებიანი იყო შვიდობიანი მოქალაქეების ცემა ქუჩაში სადარბაზოებში დახვედრა ჟურნალისტებისთვის კისრის მოგრეხვა რასაც აკეთებდნენ და ამის დაუსჯელობა როგორც შემოუბრუნდა ბუმერანგივით ნოემბერში და დეკემბერში ზუსტად ისევე შემოუბრუნდება ეს აბსურდული კანონის ანუ წინამდებობის გაჩერებას და ჩახშობას პროტესტის ჩახშობას ვერ შეძლებს ივანიშვილი თქვენ შეგვიძლია თქვენ თვითონ თქვით რომ 170 დღეა ადამიანები გამოდიან და დგანან არ აქვს მნიშვნელობა რამდენი არიან ვინ არიან მაინც გამოდიან თავის აზრს აფიქსირებენ და ამბობენ იმას რომ არასოდეს არ შეეგუებიან იმას რომ 21 საუკუნეში ვიღაცამ გაბედოს და აქ 37 წლის მსგავსი რამე მოაწყოს. ამ პროცესში რა როლი აქვს და რა გავლენა შეიძლება ქონდეს მეგობარ აქტს? და როგორ შეიძლება ხო მეგობარი აქტი იყო აბსოლუტური მოულოდნელობა ივანიშვილისთვის, აბსოლუტური მოულოდნელობა ქართული ოცნებისთვის და ისინი არიან შოკში, აქედან გამომდინარეობს ის აბსურდული წერილი, რომელიც დაიწერა. ასავარაუდოდ თვითონ ივანიშვილის მითითებით, სადაც რეალურად აი საქართველოს პრემიერ-მინისტრი დონალდ ტრამპს ეუბნება, რომ დაეხმარება Deep State-თან ბრძოლაში. იმიტომ რომ როგორც ჩანს, ამერიკის პრეზიდენტი მარცხდება ამ ბრძოლაში, აი ესეთი კომიკური შინაარსის წერილია და აი თუ თქვენ გაქვთ სურვილი და აგრძელებთ ამ Deep State-თან ბრძოლას, ხო, რომ აი რეალურად ამას გააკეთებს და ეს წერილი გაჩვენებს რას, აი რა დონეზე აბსურდულ, ასე ვთქვათ, თამაშია შესული. ვიზე იყო ეს გათვლილი და რაზე თქვენ როგორც დონალდ ტრამპსაც ყველაზე სასაცილო ეს არის, იმიტომ რომ მე იპოსტებოდა ესეთი რაღაცა, რომ კიმბერლი ლოუ ამბობს, რომ მე მივაწვდი ამას ადმინისტრაციას, იმიტომ რომ იყო ეჭვი, რომ ეს იმედის და პოსტივის მაყურებელზეა გათვლილი, მაგრამ როგორც ჩანს, უფრო შორსაც მიდიოდა, ანუ რეალურად გულისხმობდა, რომ შეიძლება დონალდ ტრამპმა ეს აიკითხოს და თქვას, რომ ბატონო ირაკლი, მართლაც მე მიჭირს Deep State-თან ბრძოლა და თუ თქვენ გაქვთ ასეთი გამოცდილება და საქართველოში მართლაც იმარჯვებთ ამ Deep State-ზე, რომელმაც უკვე ევროპაშიც გამოაჩინა მარწუხები, მე მზად ვარ მივიღოთ თქვენგან დირექტივები, სახელმძღვანელო პრინციპები, რითაც მოახერხებ და აი ამ მახინჯრო აფეთქას, ახლა წარმოიდგინეთ ეს როგორი ძალიან კარგი სცენარი იქნებოდა კომიკური ფილმისთვის. რომ არ იყოს ეს ტრაგიკომედია, რაშიც საქართველოში ცდილობს რომ გვაცხოვროს ქართული ოცნება, თუმცა უშედეგო. მადლობა, ეს პაკურკვაშილოვა იყო პოლიტოლოგი, თქვენ მას უსმენდით. მალხაზირემაძე მოქალაქე, მას მოусვინოთ. როგორ? ზურაბ ირემაძე უკაცრავად, ზურაბ, თქვენ ხართ პროევროპული აქციის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე. ხო, თქვენ რას ფიქრობთ საინტერესოა დღევანდელ ამბავზე? პირველ რიგში დავიწყოთ ირაკლი კომპანიას ხელი ჩამოართვა საფრანგეთის პრეზიდენტმა მაკრონმა და ამით გახარებულია ეს ქართული ოცნება და სახელმწიფო მედია. თქვენთვის რას ნიშნავს ეს ამბავი? მე პირადად მინდა გამოხატო ერთი ფაქტი და ვთქვა, რომ მაგალითად ოპოზიცია რო ევროპაში და თუნდაც გაევროში ევროპაში რო შენზე მეტი უპირატესობაა, ეს იმას ნიშნავს, რომ შენი მართლობა დამთავრებულია. ოპოზიციას რო შენზე მეტი გავლენა ექნება ევროპაში, უბრალოდ სირცხვილი თუნდა დაიხურო თავზე ქუდი და უნდა წახვიდე. თუ ხარ ღირსეული ადამიანი, მაგრამ ღირსება ამათთან შორს არის, რა თქმა უნდა, თავისთავად. როგორ შეიძლება გიხაროდეს ხელი ჩამორთმევა და ოპოზიციას არადი მიყავდეს ევროპაში და შენ მეორე მხარეზე იყო, მიჩეჩებული იყო გვერდზე. ეს ხო სამარცხინო ფაქტია, ხო? რა თქმა უნდა, თავისთავად. ღირსეული ხელისუფლება წავა, მაგრამ კიდევ მეორე მამად ღირსება არ გააჩინათ. ეს არის რეალობა. ასე რომ, რა თქმა უნდა, თავისთავად არ ჩამოართმევს ხელს ნორმალურად და ნორმალურად არ გესაუბრება პრორუსულ ხელისუფლებას. ევროპაში სულელები კი არ არიანო. ქართულ ოცნებას რუსეთის მიმართულებით აქვს ორიენტაცია და მედიას გაქვეშთელავს. ასევე რა თქმა უნდა საზოგადოებას სინატაგეში აქცევს, ასევე რა თქმა უნდა თავისთავად პოლიტიკურ ოპონენტებს დაასდევს. ბუნებრივია ამ სამ ფაქტორს მხედავს ევროპელი და ამერიკელი პოლიტიკოსები. შესაბამისად რა თქმა უნდა ევროპელი და ამერიკელი პოლიტიკოსები შესაბამისად იქცევიან, რომ ხედავენ პრორუსის თავრობა და პრორუს თავრობას ბუნებრივია რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ როგორ იცი, დილობის საკითხით ჩამოართვა ხელის.
რაც არ უნდა იყოს ევროპაში ჩავიდა და ბუნებრივია საქართველოს არ დაკარგავენ რა თქმა უნდა. თუ კობახიძეს ხელი ჩამოუართვა ეს იმას არნიშნავს რომ ქართველოსების მიმართ სიმპათია და სიყვარული აქვს. არა, უბრალოდ საქართველოს წარმომადგენელია და საქართველოს არ გადაახდენ უბრალოდ და საქართველოს არ მეაყენა შეურაცხყოფა და საქართველოს მიმართ აქვს ევროპას სიმპათია და სიყვარული. თორა კობახიძე არაფერს არ წარმოადგენს უკვე ევროკავშირში. ამის ნათელი მაგალითი თუნდაც ის ფაქტია რომ არ აღიარეს დიდი ხანია ლეგიტიმაცია არ მისცეს და დღესაც არ აქვს ლეგიტიმაცია ევროპისგან ქართულ ოცნებას. ქართულ ოცნებაში, როდესაც ლეგიტიმაცია არ აქვს ევროპისგან, ხელი ჩამორთმევას რატო ზეიმობს? იმიტომ რომ სიყალბეზე აგებული რაღაც პიარი უნდა გააკეთონ თავიანთ მედია საშუალებებში, რომ ხომ ხედავ ეგერ ის ერთ-ერთმა ლიერმა ლიდერმა მაკრონმა ხელი ჩამოართვა ვის? კობახიძეს, ბატონ კობახიძეს. და სინამდვილეში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სირცხვილია და სამარცხვინო ფაქტია, რომ ოპოზიციას უპირატესობა აქვს ევროპაში და შენ ბოლო ადგილზე ხარ. ეს არის სამარცხვინო ფაქტორი. რაც შეეხება ქალბატონ ზეამაღლობლის სასამართლოს, დღეს მე სამწუხაროდ ვერ დავესწარი, რეალობა ეს არის, მაგრამ მე პირადად ნახე Facebook გვერდზე თქვენი მათგველების გადაცემა იყო და მოწმე რომელიც გამოდის ყოველთვის იტყუება მოწმეები. ასევე რა თქმა უნდა ექსპერტი რომ გამოვიდა და თქვა რომ გებუაძე გებუაძეს დაზიანებები არ ქონია ეგეთ რამე თქვა ექსპერტმა. პირდაპირ თქვა რომ იტყუება. ამ ყველაფრის ფონზე როცა არა მათქვა რომ ტკივილი განაცხადა თუ არა ეს მე არ ვიციო, მე ამას ვერ შევაფასებ, ეს სუბიექტური ამბავიაო და ობიექტურად ეგ ვერ დგინდებაო, მაგრამ დაზიანება რაც შეიძლება შეფასდეს, ეს დაზიანება რა გებუაძეს არ ქონიაო. ხო და პირდაპირ თქვა ესე გამოდის რომ იტყუებაო და როდესაც ამბობს ექსპერტი რომ პოლიციის უფროსი, ბათუმის პოლიციის უფროსი იტყუება ზეამაღლობელთან დაკავშირებით. ამ ყველაფრის შემდეგ კიდე რა ადამიანობით და რა ღირსებით და რა ზნეობით აჩერებენ ქალბატონ ზეამაღლობელს ციხეზე. რა არ არის დრო, რომ ქალბატონ ზეამაღლობელი გაუშვა თავისუფლებაზე? რა თქმა უნდა დროა, მაგრამ ამათან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ღირსება, ზნეობა, ადამიანობა, ხალხისადმი სიყვარული, ქვეყნისადმი სიყვარული, ეს ყველაფერი შორს არის. ამათ აქვს ერთადერთი სიყვარული დოლარისადმი. და მე ზოგჯერ ხუმრობდი კიდევაც რომ დოლარების ოცნება არის მეტი და რეალობაც ეს არის. დოლარს უნდა გადააყოლონ ეს ქვეყანა რა თქმა უნდა. ოღონდ ევროპას და ამერიკას ლანძღავენ, მაგრამ დოლარები ძალიან უყვართ. ძალიან უყვართ დოლარები და სინამდვილეში ამერიკას ლანძღავენ. ეს არის რეალობა და ეს არის ამათი რეალური სახე. და საზოგადოება უნდა გამოფხიზდეს და უნდა გაიღვიძოს საზოგადოება ერთსა და სამუდამოდ 26 მაისთან დაკავშირებით მინდა გავამახვილო ყურადღება. გამოდის კობახიძე და ამბობს რომ ფეხი არ წაუწდესო უცბათო ოპოზიციასო ქუჩაში გამოსვლისკენ. რა 26 მაისი კობახიძეს და ივანიშვილის საკუთრება არის? 26 მაისი არის ქართველი ხალხის საკუთრება. ქართველმა ხალხმა სისხლით და ოფლით მოიპოვა 26 მაისიდან. როგორ შეიძლება რომ 26 მაისს საკუთარ ქალაქებს დაემუქრო რომ ფეხი არ წაკითხეს ქუჩაში გამოსვლაზე. ეს აბსოლუტურად უპასუხისმგებლობა არის, რა თქმა უნდა, კობახიძეს მხრიდან, მაგრამ კობახიძეზე როცა საუბრობ და პასუხისმგებლობაზე, რა თქმა უნდა, სასაცილოა კობახიძე და პასუხისმგებლობა ცადად დამეწასებათ არის გამოსხეული, რა თქმა უნდა. ეს არის რეალობა და ეს არის მოსემულობა. ასე რომ, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველამ კარგად უნდა გავიაზროთ და კარგად უნდა დავფიქროთ, რომ არ შეიძლება 26 მაისს საზოგადოება დაარჩეს ქუჩაში და სახლებში. დიახაც საზოგადოება უნდა იბრძოლოს ბოლომდე. ეს ჩვენ ვართ რაღაც ერთი მუჭა კი აქციონერები გამოსული, მაგრამ ბლომად უნდა გამოვიდეს საზოგადოება ქუჩაში. და ბლომა თუ არ გამოვა საზოგადოება 26 მაისს ქუჩაში. ხვალ და ზეგ რო დაიწყება უფრო მეტი რეპრესიები, უფრო მეტი რუსული კანონების შემუშავება ამ ქვეყანაში, უფრო მეტი რუსული საქმის კეთება და საქართველოს გადაიქცევა მეორე დაღესტნად და გადაიქცევა მეორე ჩეჩნეთად. მერე მოვა საზოგადოებაზე, მაგრამ მერე გვიანი იქნება რა თქმა უნდა თავისთავად. მერე გვიანი იქნება. ამიტომ რა თქმა უნდა ჭიქა სანამ ხელიდან გაუშვებთ, უნდა დაფიქრდეთ ის დაიმსხრევა. საქართველოს სანამ ხელიდან გაუშვებთ, უნდა დავფიქრდეთ რომ დაიმსხრევა ჩვენი ქვეყანა და სხვადასხვა ჩვენი საკუთრება აღარ იქნება. ამისათვის ბრძოლა არის აუცილებელი და ამისათვის ხელი უნდა ჩავჭიდოთ ერთი მეორეს და მომავალ თაობაზე უნდა ვიზუნოთ. დიდი მადლობა. მადლობა ზურაბი რომელზე იყო მოქალაქე. რომელსაც თქვენ ახლა უსმენთ ჩვენს პირდაპირ ჩარტვაში. ეს ბათუმის საპროტესტო აქცია, პროტესტის 60-მე საღამო, როცა მოქალაქეები ისევ იკრიბებიან ტრადიციული შეკრების ადგილას საკონსტიტუციო სასამართლოსთან აჭარის მთავრობის ადმინისტრაციული შენობის წინ.
და ძალიან კაფიოდ ჩანს ქალაქების განწყობა, რომ ისინი არაპირებენ ამ წინააღმდეგობის შეიჩერებას, მაშინ როცა სინდისის პარტნიორები ყავს ქვეყანაში და ამ ქვეყნის გზა ევროპისკენ არის ჩაკეტილი. მოსვენეთ კიდევ ერთ მოქალაქეს ამ საპროტესტო აქციაზე. ბოდიში მოგესალმებით. ბოდიში გაიწყვეტიათ, მაგრამ პირდაპირ ეთერში ვართ. საინტერესოა თქვენ როგორც მოქალაქეების აზრი. დღეს რაც მოხდა მზიამაღლობელის პროცესი, ალბათ თუნდა ადევნებდით თვალს ამას. ხო, აი ექსპერტად დაადასტურა პრაქტიკულად და თქვა, რომ ირაკლი დგებოაძეს არ ქონია სხეულზე რაიმე დაზიანებები. რას ცulis ეს ჩვენება თქვენთვის? ეს ჩვენება რას სულის კი არა ეს ჩვენება ყველაფერს უნდა ცვლიდეს. ანუ დღეს უნდა მოხდარიყოს რაც უნდა მოხდარიყოს, რომ ეს ხო ყველაფრის თქმა, რაზეც ამდენი ხანია ჩვენ ვსაუბრობთ და ყველა ადამიანი ვართ ამის მიმართ ამ სიმართლის მიმართ და ამ სიმართლეზე ჩვენ ვიმოვიდნენ. ველოდები შედეგს. ნამდვილად მე ვფიქრობ, რომ ნორმალურ ქვეყანაში ამის თქმის მერე უნდა მოხდარიყო ის რაც უნდა მოხდარიყო და ნახოთ, ველოდები შედეგს ამის. ყველაზე დიდი სიტყვა თქვა ექსპერტმა ჩემის აზრით. დღეს ასევე ესწრებოდნენ ამ პროცესს ევროპარლამენტარი და სამი ქვეყნის ელჩი, მათ შორის გერმანიის ელჩი. ხო, ეგ რას ნიშნავს, რას აჩვენებს? ევროპის ხარდაჭერა ჩვენთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია. მით უმეტეს ასეთ პროცესებზე რომ გვერდითაც ელჩები და ევროპის ქვეყნების წარმომადგენლები ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის მათი პოზიცია იმ სიმართლის მიმართ, რაც უნდა დააფიქსირონ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პოზიცია ევროპის მხრიდან. ასე შეგვიძლია თქვა და ექსპერტის გამოსვლა იყო ჩვენთვის იმედის მომცემი. ალბათ ეს ინდირა ებრალიძე იყო. მოდი ჯემალ კახიძესაც ვკითხავ ასევე. დღეს ევროპარლამენტარი ესწრებოდა მზიამაღლობელის საქმის განხილვას სასამართლოში და მისი პოზიცია იყო საკუთარ ძალიან კატეგორიული და მკაფიო. მან თქვა, რომ მზიამაღლობელის საქმე აჩვენებს იმას, რომ დემოკრატია საქართველოში არის საფრთხეში, რადგანაც ეს არის პოლიტიკური საქმეო. რას სულის თქვენთვის იგივე ევროპარლამენტარის ან ევროპის ქვეყნების მხარდაჭერა მათ შორის ისეთ საქმეზე, როგორც არის მზიამაღლობელის საქმე. ევროპარლამენტარის განცხადებას და ასევე იმას ნიშნავს, რომ თუნდაც ის, რომ მოწმის სახით გამოსული ექსპერტი ამას ამბობს, ჩემი აზრით, სისტემამ მიხვდა, რომ სოფლიო მასშტაბით ყურადღება მიიპყრო ამ საქმეს. ამდენი ხანი ადამიანი გამოკეტილი ყავენ ის გამო, რომ სილა გააწნა შეურაცხყოფაზე უპასუხა ადამიანმა ესე გაბრაზებულ ემოციურ მდგომარეობაში ყოფნა, ხო? და მე მგონია სპეციალურად არის ეს გაკეთებული, რომ ადამიანი იმას ექსპერტს მოწმის სახით ათქმევინეს, რომ ანუ არაფერი ზარალი არ მიუღია და მაქსიმალურად სწრაფად უნდათ, რომ ეს ყველაფერი პროცესი დამთავრდეს, ან გამოუშვან, ან მიუსაჯონ. თუ მიუშენ, რა თქმა უნდა, ეს მათ არ აწყობს, მე მგონია მათ რეპუტაციას კიდევ უფრო დააზარალებს. გამომდინარე იქიდან, რომ ამდენი სანქციები და მეგობარი აქტი ახლა მეორე ეტაპი გაიარა და შემდეგ ეტაპზე გადადის, ხო? ხო. მე მგონია, რომ ეხლა უნდა განიხილოს სენატში და შემდეგ უნდა მოეწეროს ხელი ტრამპმა. ხო, გაითამაშები თითქოს და აი ნახე დაზარალება არ ყოფილიყო, მოდი ახლა გამოუშვათ მზია და არ თქვენ ფიქრობთ, რომ ესე ვთქვათ ანგარიშ გასაწევია ამერიკის პოზიციები და მეგობარი აქტი ივანიშვილის ყველა ჩვენი კეთილის მსურველის პოზიცია, ვინც ამ პროცესს უჭერს მხარს, რომ მზია უნდა იყოს თავისუფალი და ის პოლიტპატიმარია, ანგარიშ გასაწევია და არა, გასაწევი თუ იქნება ივანიშვილისთვის, ივანიშვილი როგორ არის, როგორ არ არის. შეიძლება პირიქით გააკეთოს, მაგრამ რომ აი გაბრაზდეს. რეჟიმი, ანუ ყობახიძე ხო ამბობდა, რომ ანუ ტრამპი როგორც იტყვისიც იქნება, ანუ ტრამპს შეხურებენ რეალურად, იმიტომ რომ მათი პოლიტიკა მოწონთ ალბათ. ხო, რა პოლიტიკური ანალიტიკოსების ნაწილი ამბობს, რომ შეიძლება პირიქითაც მოხდეს. თუ კიდე დაინახავს ივანიშვილი, რომ მას არანაირი გზა და რესურსი აღარ აქვს, რომ ამერიკასთან ურთიერთობა დაავაგოს და პირიქით სანქციებს დაუწესებენ მას და მეგობარ აქტს ხელს მოაწერს უკვე ტრამპი, რაც უკვე ნიშნავს წერტილს ერთგვარად, ხო, ივანიშვილთან ურთიერთობის თვალსაზრისით. შეიძლება ივანიშვილმა ბოლომდე მოინდომოს, რომ დაამკვიდროს დიქტატურა და კიდევ უფრო გაამყაროს, გაამკაცროს ეს პირობები და საბოლოოდ სადოს რომ გააქროს პროცესი. მე მგონია, რომ ამას თვითონაც ხდება, რომ ვერ მოახერხებს. და შეუძლებელია აქ დიქტატურა, ისეთი დიქტატურა იყოს, როგორც არის ბელორუსში, რუსეთში, ჩრდილოეთ კორეაში და სხვაგან. რატო ფიქრობთ, რომ არის შეუძლებელი? ამიტომ მაინც ცდილობს, რომ
წყალებში შეეტენოს ამერიკას. რატო ფიქრობთ, რომ შეუძლებელია, რომ ვერ მოახერხებს რეალურად თქვა დიქტატურის დამყარებას? მოსახლეობის უმრავლესობა ხვდება, როგორი ნაგავიც არის ეს ეგრეთ წოდებული მთავრობა. მადლობა, ეს ჩემო გახსოვს იყო. ანუ რადგანაც ხალხი არ დგას და ეხა ხალხის სივრავლე არ არის, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი უსულოცნებას ხარს უჭერენ. მადლობა. მადლობა. ასეთია მოქალაქეების განწყობა ბათუმის საპროტესტო აქციაზე, პროტესტის 170-ე საღამოს. როგორც ხედავთ, ძალიან კაფეოდ ჩანს ის, რომ მოქალაქეები არ იღლებიან და გამოხატავენ სიმყიც ეს სამ პროცესში. მაშინ როცა ქვეყანას ყავს პოლიტიკური პატიმრები, რეჟიმის ტყვეები, ამიტომაც ამ საპროტესტო აქციების ამ წინააღმდეგობის მთავარი გზავნილია თავისუფლება პოლიტიკურ პატიმრებს, თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს და ასევე არის უმთავრესი მოთხოვნა ის, რომ უნდა გადადგეს არლეგიტიმური ანტიკონსტიტუციური მთავრობა და ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები დემოკრატიულ და სამართლიან გარემოში. ასეთ იყო გზავნილები დღევანდელ საპროტესტო აქციაზე ბათუმში, პროტესტის 170-ე საღამოს. ეს ბათუმელების პირდაპირ ჩართვა იყო. ეს პრე ჩვენს ვებგვერდებს ბათუმელები.g ინტერნეტ-გაზეთი.g იმისთვის, რომ მიიღოთ განახლებული და სანდო ინფორმაცია. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.